საქართველოს კონტროლის პალატა პროკურატურას მიმართავს დაინტერესდეს ვისოლის აქციონერის და დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარის ლევან ფხაკაძის საქმით. პალატის განცხადებაში ნათქვამია, რომ ფინანსური მონიტორინგის სამსახური მედიაში გავრცელებული ინფორმაციით დაინტერესდა ლევან ფხაკაძე სამტრედიაში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატად მოიაზრება. გავრცელებული ინფორმაციით, მისი საარჩევნო შტაბის წარმომადგენელი ადგილობრივ მოსახლეობას სამედიცინო დახმარების დაფინანსებას დაპირდა. ფინანსური მონიტორინგის სამსახურის შეფასებით პროკურატურამ აღნიშნა, მოქმედებაში თანაშეულის შესაძლო ნიშნების დადრინასთან დაკავშირებით მოკვლევა უნდა ჩაატაროს. ჭირდება საქალები ბატონ ლევანის დაფინანსებით უფასოდ განმოგეცემას, ასევე აფინანსებს კატარაქტის ოპერაციას. ახლა რომ შემოვზადდებით ჩვენთან ექიმებთან დიაგნოზს, რომ დაგისვამენ ბატონ ლევანი დააფინანსებს.